გურამ კაშია ნამდვილად არის თავისი ქვეყნის პატრიოტი და ფიქრობ რომ ძალიან არასწორი და უარყოფითი რეაქცია იყო გულშემატკივრების მხრიდან და ყველანაირად ხარს უჭერ გურამ კაშიას. ქართული ფეხბურთის სახეა, ანუ ქართული ერის სახეა და ცოტა მეტი უნდა იფიქროს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მარტო თავისი გადაწყვეტილება არის. ანუ სიტუაციიდან გამომდინარე იმოქმედა და რა ვიცი, სწორად იმოქმედა. მე რო ყოფილიყავი მის ადგილეს არ გავიკეთებდი რა. თუ ხარდაჭერა მიუღებელი რა არის? არა კაცურია. რატო? რატომ და LDP ვინ არის? ჩემ ბავშვობაში LDP-ს კაცს არ გაატარებდნენ თბილისში. ყველა აკეთებს იმას, რაც მოსწონს და რის ისჯერა. დიდი იმედია, რომ ეს კამპანია გადაიზრდება უფრო მასშტაბურად და რაგბისტების მხარს დაუჭერენ.